Maestro, ყველა ოჯახში ტელეკომპანია Maestro პრომო აქციას იწყებს, რომლის ფარგლებში რეგიონების მოსახლეობისთვის სატელიტური ცეფშების დარიგება იგეგმება. Სექტემბრიდან Maestro ახალი პავილიონითა და განახლებული შეფუთვი დაიწყებს სეზონს. Აქციის მიზანია Maestro-ს პროდუქცია, რაც შეიძლება მეტი ადამიანისთვის იყოს ხელმისაწვდომი. Maestro-ს დამფუძნებლებს მიაჩნიათ, რომ კომპანიის განვითარების გრძელვადიანი გეგმის ეს ნაწილი შესაძლებელს გახდის დააკმაყოფილოს საქართველოს სხვადასხვა კუთხეში ტელემაყურებელთა ინტერესი და აამაღლოს Maestro-ს ცნობადობის ხარისხი.